მოგეხსენებათ, აქტიურ ფაზაშია მოლაპარაკებები უკრაინისთვის მეოთხე თაობის გამანადგურებლის F-16-ების მიწოდებაზე, რაც საკმაოდ დროში გაწელილია ჯავშან ტექნიკით აღჭურვის პროცესთან მიმართებაში და გზადაგზა საკმაოდ დიდ პრობლემებს აწყდებიან. დასავლეთის სახელმწიფოთაგან რამდენიმე მაიღო პასუხისმგებლობა საკუთარ შეიარაღებაში არსებული მეორადი საჰაერო ხომალდების გადაცემაზე. ესენი არიან ჰოლანდია, დანია და ნორვეგია. მოლაპარაკებების პარალელურად ევროპის რამდენიმე ქვეყანაში მიმდინარეობს ფრენავების გადამზადების არც თუ ისე ხანმოკლე პროცესი, ხოლო პროვაიდერი სახელმწიფოები უკრაინას უყენებენ მოთხოვნებს, რომლის შეუსრულებლად საფრენი აპარატების გადაცემა არ მოხდება. დანიის სამეფოს თავდაცვის მინისტრის ოფიციალური განცხადებით, თუ უკრაინას არ ექნება აღნიშნული აპარატის მოთხოვნის შესაბამისი აეროდრომები და საკმარისი გაწვრთნილი პერსონალი, მაშინ გადაცემა შეფერხდება. ცხადია, რომ პერსონალის გაწვრთნაში აქტიურად ეხმარებიან, თუმცა აეროდრომების მოწყობის საკითხი ეჭვის ქვეშ დგას იმ პირობებში, როდესაც რუსებს ყველა ასაფრენ ბილიკზე და სააეროდრომო ინფრასტრუქტურაზე დარტყმის განხორციელების პოტენციალი დღემდე გააჩნიათ. სანამ იმას ვიტყოდეთ ომში რა გარდატეხა შეიტანს 60-მდე F-16, მოდით იქამდე განვიხილოთ, რომელი მოდელების შესახებ არის საუბარი და რამდენად მოუხელთებელი იქნებიან ისინი რუსული საჰაერო თავდაცვისა და საპირისპირო მხარეს ფრენი გამანადგურებლებისთვის. F-16-ების პირველი მოდიფიკაცია 1970-იანი წლების დასაწყისში გამოჩნდა და სერიული წარმოება 1973-74 წლებში დაიწყეს. დღემდე ამ საფრენი აპარატის სხვადასხვა მოდიფიკაციის 4600 ერთეულია გამოშვებული, რაც მის მაღალ ეფექტურობაზე მიუთითებს, მით უფრო როცა მსოფლიოს მრავალ ქვეყანას აქვს დღემდე შეიარაღებაში, მათ შორის შეერთებულ შტატებს და ჩვენს მეზობელ თურქეთს. აღსანიშნავია, რომ თურქეთს F-16-ების წარმოების ოფიციალური ლიცენზია აქვს მოპოვებული. ზემოთ ნახსენები ეგრეთ წოდებული პროვაიდერი ქვეყნების შეიარაღებაში ჩვენ ხვდებით F-16AB ბლოკ 15-ის მოდიფიკაციას, რომელიც პირველი მოდიფიკაცია იყო, რაც ამ საფრენ აპარატს ჩაუტარდა და შეიძლება ითქვას, რომ თანამედროვე ბრძოლის ველისთვის გასაოცარი და მოულოდნელობით აღსავსე მახასიათებლებით არ გამოირჩევა. საბჭოთა კავშირის მხარეს ამ აპარატის პირდაპირ კონკურენტებად MiG-29 და Su-27 სახელდებოდა, რომლებიც გარკვეულ ტექნოლოგიურ მახასიათებლებში ან უსწრებდნენ, ან ჩამორჩებოდნენ F-16-ს, თუმცა არსებობდა შესამჩნევი ბალანსი. დღესდღეობით თუ შევადარებთ ამერიკულ და რუსულ საავიაციო პარკს და ამ გვარეობაში მოწინავე ვინარისო თუ შემეკითხებით, ვიტყვი, რომ უპირობო მსოფლიო ლიდერობა ჯერჯერობით კვლავ შტატების მხარესაა, თუნდაც რაოდენობრივი, ან თუნდაც ტექნოლოგიური თვალსაზრისით. შეგვიძლია მაგალითად ავიღოთ ის ფაქტი, რომ როდესაც ამერიკელები F-22 რაპტორის საცდელ ფრენებს ატარებდნენ, მაშინ რუსეთში ჯერ კიდევ ელცინი ყავდათ პრეზიდენტად და სულ არცდილობდნენ ამერიკასთან რაიმე სახის სამხედრო ბალანსის შენარჩუნებას, რამაც გამოიწვია რუსეთის, როგორც საბჭოთა კავშირის სამართალ მემკვიდრის ტექნოლოგიური ჩამორჩენა, რისი ნაწილობრივი აღმოფხვრაც ვლადიმერ პუტინის მმართველობის პერიოდში გახდა შესაძლებელი. ერთია შეერთებული შტატების ავია უპირატესობა და მეორე ის, თუ რამდენი აპარატის მიწოდებას აპირებენ უკრაინისთვის. მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ რუსეთ-უკრაინის ომის დაწყებამდე უკრაინის საავიაციო პარკი შესანიშნავად გამოიყურებოდა. საკმაოდ სოლიდური რიცხოვნობა გააჩნდათ, როგორც ვერტმფრენების, ასევე მოიერიშე და გამანადგურებელი ავიაციის. თუმცა სამხედრო შეხების პირველ დღეებს თუ დავაკვირდებით და გავიხსენებთ, რაზე განახორციელეს პრიორიტეტული სარაკეტო იერიში რუსებმა, მიხვდებით, რატომ არის უკრაინა დღეს საავიაციო დეფიციტში. ფაქტობრივად განადგურდა სააეროდრომო ქსელებისა და ინფრასტრუქტურის უდიდესი ნაწილი და ვიდეო კადრებიც მრავლად გავრცელდა, რომ საფრენი აპარატების უმეტესობა ხმელეთზევე ანგრებში და საფრენ ბილიკებზე იყო დამწვარი. უკრაინელებმა საკმაოდ დიდი მედეგობა გამოიჩინეს ამ კუთხითაც და ბილიკების აღდგენის პროცესი ხშირ შემთხვევაში წარმატებით დასრულდა, რამაც უკრაინელებს ავიაციით აქტიურობის საშუალება მისცა, მათ შორის უპილოტო ავიაციით. ალბათ გახსოვთ, როგორ წარმატებით მუშაობდნენ ბაირაქტარები, თუმცა გარკვეული პერიოდის შემდეგ რუსებმა ისწავლეს, როგორ ჩამოეყარათ, და ცხადია, რომ დღესდღეობით აღარ ყავთ და კვლავ მოწყალების იმედად არიან. ომის განმავლობაში რუსებმა საკმაოდ ბევრი რაოდენობის საჰაერო თავდაცვის სისტემა დაკარგეს, რაც საკმაოდ სკანდალური განხილვის საკითხი გახდა, თუმცა იმის შემდეგ, რაც თავდაცვითი ზოლი გაიმართა, საჰაერო ფარიც ნელ-ნელა შეივსო და მეტად ორგანიზებულები გახდნენ. რუსებმა ავიაციის დანაკარგების გამო ფაქტობრივად შეწყვიტა ტრისურგში ავიაციით იერიში, თუმცა სტრატეგიული ავიაცია კვლავ განაგრძობს სამიზნეებზე ფრთოსანი რაკეტების თავდასხმას ზურგიდან.
ასევე ავიაცია გამოიყენება თავდაცვითი ხაზების სიახლოვეს და ახლო საჰაერო მხარდაჭერას უკეთებს ქვეით ქვედანაყოფებს. Პოზიტიური კუთხით რომ შევხედოთ და დავუშვათ, რომ გადასცეს ეს საფრენი აპარატები და 60-ივე განლაგდა აეროდრომებზე უკრაინაში. Ვის შეუძლია ივარაუდოს იმ პირობებში, როდესაც რამდენიმე ხნის წინ უკრაინამ უდიდესი დამრტყველი სახმელეთო ძალა დაკარგა ჯავშან სატანკო ბატალიონების სახით რუსეთის თავდაცვით ხაზებთან, რომ ამ მიზერული რაოდენობის ძველი თაობის F-16-ები რამე გარდატეხა შეიტანენ ბრძოლის ველს. Მე პირადად ამის ვარაუდი არ შემიძლია, მიუხედავად იმისა, რომ ბავშვობიდან ავიაცია ჩემი გატაცებაა და F-16 ჩემი ოცნების საფრენი აპარატია, არ შემიძლია ვთქვა, რომ ეს სიმპათიური, თუმცა ტექნოლოგიურად არც თუ ისე ახალი ჩიტები უკრაინას რაიმე გადამწყვეტ სამხედრო სვლას გააკეთებინებენ. რუსეთის მხარეს საჰაერო თავდაცვა საერთოდ რომ გამოურიცხოთ და მხოლოდ ავიაცია დავაყენოთ, არის ისეთი მანქანები, რომლებიც მეტი სამიზნის გადაჭერასაც ახორციელებენ და უფრო შორის როლის მანძილიც აქვთ. მათ შორისაა MiG-31, Su-35, Su-57. Მე ვფიქრობ, რომ ილუზიებმა არ უნდა შეგვიპყროს ანალიზისას. ეს არხი იმიტომ ფუნქციონირებს დღესდღეობით, რომ სატელევიზიო ზღაპრებიდან ვისაც სურს გამოსვლა და ვაი ექსპერტების თვითონ პროპაგანდისტული საუბრები ამოუვიდა ყელში, ცოტა რეალისტური განმუხტვა გავაკეთოთ და აზრებიც გაუზიაროთ ერთმანეთს. შეიძლება ძალიან დიდი აუდიტორია არ გყავს, მაგრამ ეს სულაც არ არის გადამწყვეტი მნიშვნელობის მატარებელი. წინა ვიდეოში ჩვენ განვიხილეთ რუსული თავდაცვითი ხაზები და წარმოდგენა შეგვექმნა, რამდენად კომპლექსური ქსელია შექმნილი ფრონტის მთელ სიგრძეზე. გარღვევის შესახებ ვისაუბრეთ და იმასაც შევეხედოთ 20 სიტყვით, თუ რა შეცდომები იქნა დაშვებული უკრაინელების მხრიდან და რა შეიძლება ყოფილიყო უკეთესი. ახლა ზემოთ მოყვანილიდან გამომდინარე ამ დიდ ანალიზს შეგვიძლია კიდევ ერთი სიმართლის წვეთი შევმატოთ და ვთქვათ, რომ თუ დასავლეთი რეალურად გეგმავდა, რომ უკრაინას წარმატებული გარღვევა განახორციელებინა, ადრე უნდა დაეწყოთ ფრენების მომზადება და აპარატები იმ პერიოდში უნდა გადაეცათ, როდესაც ასობით ტანკი და ჯავშან მანქანა შეიტანეს უკრაინაში. ეს ერთიათად გაზრდიდა ჩვენი F-16-ების ეფექტურობას, რადგან მიმართული იქნებოდნენ სახმელეთო ძალების მხარდაჭერაზე და ფრონტის ხაზის მონაკვეთებზე გაუწევდნენ ახლო საჰაერო მხარდაჭერას მათ. ჩვენ ვთქვით, რომ წარმატებულ გარღვევას ესაჭიროება ცეცხლით უპირატესობა. თქვენ წარმოიდგინეთ ეს აპარატები, რომ ყოველდღე რამდენჯერ ეფექტური საცეცხლე ძალა ეყოლებოდათ უკრაინელებს შეტევაში. მე არ ვამბობ, რომ აუცილებლად გაარღვდნენ, მაგრამ შანსები გაიზრდებოდა. დასავლეთი ერთ წელიწადს ჰაიმარს გამოისვრის, მეორე წელიწადს ტანკს, მესამე წელიწადს ავიაციას. თავადაც კარგად იციან, რომ ამ ყველაფრის კომბინაციითაა შესაძლებელი სამხედრო უპირატესობის მიღწევა და იმ პირობებში, როდესაც ომი არ ჩერდება და ტექნიკა იხარჯება, როგორ შეიძლება ამ ყველაფრის საერთო მოცემულობაში ორგანიზებული თავმოყრა განხორციელდეს. საკმაოდ დიდი ზარალი მიადგა რუსეთს, კინ ტექნიკით და კინ ცოცხალი ძალის კუთხით. ამაზე დავაც კი არ შეიძლება, მაგრამ ეკონომიკური კუთხით რომ ვერ მიადგა ეს ზარალი, ამას მსოფლიო აღიარებს. შეიძლება ვიღაც მაინც გამოვიდეს და თქვას, რომ ჩვენთან აი რუსებს დედა ეტირათ, მაკდონალდში ვეღარ დადიანო, მაგრამ აქ უნდა შევეხოთ და შევხედოთ რას. რუსებს აქვს საშუალება რესურსებით, სამხედრო წარმოებით და მოსახლეობის დიდი რაოდენობიდან გამომდინარე დანაკარგები მარტივად შეავსონ. მაგრამ უკრაინის ინფრასტრუქტურას და მიწასთან გასწორებულ ეკონომიკას რა ეშველება, მე ვერ გეტყვი ჯერჯერობით. კარგი იქნებოდა მსოფლიოში ზოგადად ომები არ იყოს, მაგრამ ომი ადამიანის ბუნების ნაწილი და ჩვენი ყოველდღიურობის განუყოფელი ნაწილია. ჩვენ ყოველთვის უნდა ვემზადოთ ომისთვის და ამისთვის რაც უფრო ხანგრძლივი მშვიდობა გვექნება, უკეთესი იქნება. და რაც მთავარი და მნიშვნელოვანია, უნდა ვიცნობდეთ მტრებს, მაგრამ მხოლოდ იმათ არა, ტელევიზორში რომ გვეუბნებიან. მომავალ შეხვედრამდე.